Oasis Radio. სამშაბათი ფესვები და ფრთები ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომალთაობას ლალი სეთურიძე მოგესალმებით ვართ ტავღაზე FM 102.4 ეს არის პროექტი ხაზის რადიო მე ეკა ვარ ტავახაძე და დღეს ლალი სეთურიძესთან ერთად ვარ ამ სტუდიაში მაგრამ არა მხოლოდ თქვენ ალბათ მიხვდით რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ცოცხალი შესრულებით დაიწყო და რადიო მსმენელს კი ქონდა გავტონვალი ამის საშუალება წამიერად თვალი რომ მოგეხუჭა ნამდვილად უნდა განრიდებოდი ამ რეალობას და რომ ბუმბერაზი მთების წიაში წარმოიდგენდი ადამიანის თავს და დილა ჩვენ მზის სადედებელი ჰიმნი დავიწყეთ ლილეო რომელიც წარმართულ ეპოქას მიეკუთვნება და არც კი არავინ იცის როდის წარმოიშვა და მართალი გითხრათ ეკა მე თქვენ გაგვერდებოდით როცა ამ ბიჭების სიმღერას უსმენდი და მე თქვენ სახეზე დავინახე ძალიან დიდი აღტაცება და ასეთივე აღტაცება და მე უფრო პირველ მე როცა პირველად მოვისმინე ეს ბიჭები მწერალთა სახლში ჯანსუღ ჩარკვიანის საპატიცემულოდ გამართულ საღამოზე. ეგ არამარტო ჩვენ დამსწრე საზოგადოებებს იყვნენ პროფესიონალები, მეტრებათ რომ იწოდებენ ამ საქმეში და ყველა მოხიბლული იყო ამ ანსამბლში და ბოშკი აღარ დავაყოვნებ ჩვენ რადიო სიმსუბრეს წარმოადგენ ანსამბლი კვირია.
მოგესალმებით. თქვენ შეგიძლიათ უკვე მომწანდეთ ჩვენთან ახლოს და განვეწყოთ სასაუბროთ ჩვენს მსვენელთან. ჩვენც ბევრი რამე არ ვიცით თქვენ შესახებ და ჩვენ მსვენელთან ერთად უნდა გაგეცნოთ უფრო ახლოს. მოდი თავინა დავიწყებ ჯერ გვარების გამოცხადებით. რანაც მე მგონი მის თვალყურს ადევნებს ვიზუალურად და ჩვენს გადაცემას მიხვდებია რომ ეს ბიჭები არიან მართაც თავის სიმღერასავით მშვენიერები და ლამაზები. ბექა რატიანი, ბექა გერლიანი, ბაჩო გერლიანი, ბერდია გუგეშაშვილი, შაქრო ჩანქსელიანი, გიორგი ქურაზბედიანი, მინდია გურჩიანი, კობა დევდარიანი, გიგა ჩიგოგიძე, თემო ფირცხელანი, მანუჩარ ჩაჩაინძე. აქ რამდენიმე არ არის, მაგრამ თლიანობაში ეს ანსამბლი აი ესე წარმოდგენილი და ჩვენ მათ გავეცნობით უფრო ახლოს. ანსამბლი არ თუ ისე დიდი ხნისა, როგორც მე მივხვდი დაახლოებით 5-6 წელი ისიტრის ხო? და ესენი არიან ყველა რეგიონის, ესე იგი მესტია, ლენტეხი, კოდორი, ასია ხო? ეხლა თქვენ მოგვიყევთ თქვენ შესახებ. არასონური გვარიც არის დედიცონები, ანუ სონური. ცოტა გაგვიკვირდა ხო? როგორ შემოგეპარეთ მეთქი მეგრელი და იმერ, ასე გურული და იმერელი ხო? ჩაჩალიძე და ჩიგოგიძე. ხო, მაგრამ მეგონი დისონანსი არ შემოუტანიათ მშვენივრად გაუგებეთ. კი ბატონო, სვენას უთხრათ რომ პირდაპირ ეთერში ვართ. ნებისმიერ სონური სიცხით მოძრაობ და სონური სიცხით დავდივართ ალბათ. კი ბატონო, როცა სურვილი გაგიჩნდება, შეგიძლიათ დაგვირეკოთ 240-91-92 ან 240-92 92. მით უფრო რომ ამ არხზე, ამ სტუდიაში თქვენ ერთხელ უკვე ნამყოფები ბრძანდებით და მე მახსოვს რომ ზაფხული იყო და აპირებდით მთელი საქართველო მოგევლოთ ამ თქვენი სიმღერით. და მოდი თუგნებოთ ასე დავიწყოთ, როგორ ჩაიარა ამ პერიოდმა და რამდენად კარგად მიგიღოთ და კარგად მიიღეთ ჩვენი სხვა კუთხეები. მოგესალმებით. ჩვენ შარშან დაგვირდით თქვენს ცენტრში და მართლაც შევასრულეთ ეს პირობა, შემოვიარეთ საქართველო. კონცერტებმა ჩაიარა სრული ანშლაგით და ჩვენი შემოქმედება გადავეცით ვაჩვენეთ მსმენელს შეძლებისდაგვარად. ვიყავით აჭარაში, იმერეთში, ქვემო ქართლში, აგრეთვე სვანეთში და სამწუხაროდ თბილისში კონცერტი ჩატარება ვერ მოახერხეთ ჯერჯერობით. რაღაც ხარვეზები წარმოიშვა, მაგრამ ვაპირებთ აუცილებლად ჩავატაროთ სოლო კონცერტი თბილისში. მოდი მაშინ სანამ კიდე გავაგრძელებთ საუბარს, როგორ დაიწყო თავი და თქვენ ყველანი სტუდენტები შეიკრიფეთ თბილისში. ეს კი აქ თავიდანვე იყავით რომელიმე ანსამბლში მღეროდით თუ მაინც ამ მიწის ძახებაში? კი, ანუ და მოგესალმებით თავისთავად, ჩვენ მე მანუჩარი ვარ ჩაჩანიძე, ანუ ანსამბლის წევრი დროებით, ასე ვთქვათ, დასაწყისი ანსამბლის ძირი ანსამბლის იყო ძირითადად სვანეთიდან გადმოძახილი სიტყვები და ძირითადად შეკრებილი ვიყავით ის ადამიანები და იყვნენ ის ადამიანები შეკრებილი, ვინც უშუალოდ სვანური ხასიათი ამოძრავებდა და სვანური სისხლი. თავიდან იყო მიმართული, რომ თვითონ მარტო სვანური სიმღერები უნდა ყოფილიყო და ანუ ეს სვანური სიმღერები რომ დავიწყეთ და სწავლით და სწავლით და სწავლით, შემდგომში უკვე გაგვიჩნდა სხვა სიმღერების ასე ვთქვათ დახვეწა. სხვადასხვა ინსტიტუტებში, უნივერსიტეტებში სწავლობდით თუ ერთად როგორ მოიყარეთ? ანუ როგორ გახდა თქვენი შეკრების მიზეზი? მხოლოდ კუთხე სვანეთი? Ну, რა თქმა უნდა, თავი ეგ იყო, რომ ჩვენი კუთხისთვის ესე ვთქვათ პოპულარიზაცია გაგვეთია ჩვენი კუთხის სიმღერებისთვის და ასე წარმოვიდგინე, მე პირადად 2 წლის შემდეგ შევერთდი ჩვენი საერთო მეგობრის საშუალებით და უკავშირდი ამ ანსამბლს. არიან აქ 2-3 ბიჭი, რომელიც თავიდანვე მოყვება 2009 წლის ოქტომბერ-ნოემბერში, თუ არ ვიცი, მაშინ დაიწყო ეს ყველაფერი და ბექა უკეთ მოახსენეს, ბექა არის ესე ვთქვათ. ყველაზე მოგესალმებით. ბექა გერლიანი ხო? დიახ, ბექა გერლიანი. მოგესალმები ჩვენს მსმენელს და განსაკუთრებულად სვანებს. მოკლედ ჩვენი შეკრება მოხდა სტუდენტების ბაზაზე, ანუ ქვემო სვანეთი, ზემო სვანეთი და მიზანი იყო ჩვენი სვანური ფოლკლორი გაგვეცნო ქალაქში. შეგვენარჩუნებინა ახალგაზრდებისთვის მიგვეცა უფრო სწორედ სტიმული. ეგ იყო პირველი ალბათ ჩვენი შეკრების მიზანი. ეგ ერთი წუთი შემდეგ შეგეკითხოთ, რა თქვენ თქვით, რომ ქვედა ქვემო სვანეთი, ზემო სვანეთი. აი არის განსხვავება ქვემო სვანეთსა და ზემო სვანეთ ფოლკლორს შორის მაინც. Ну, ასე თუ ისე დიდი, მაგრამ ძირედი მაინც. აი როგორ ხდება თქვენი ხა ეს ურთიერთშეწყვეტა, როგორ ათავსებთ ერთმანეთს ზემო და ქვემო სვანეთი?
სხვათა შორის კარგად შევეცვეთ, კარგად აუღეთ ალღო ალბათ. და ორივე ეს ორივე ვარიანტებს ალბათ. ანუ ეს ალბათ ჩემი აზრით დამსახურება არის ჩვენი ხელმძღვანელისაც თავისთავად, რომ შეიძლება წარადგინოთ ჩვენი ხელმძღვანელი. ჩვენი ხელმძღვანელი ბატონი გურამ კოსტიანი არის. უნიჭერესი ადამიანი არის და ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან გვერდში გვიდგას ყველანაირად და ყველგვარი ანაზღაურებისა და ასე ვთქვათ. აბსოლუტურად ჩვენი მონდომებით და ჩვენი სახსრებით და ჩვენი ხარჯებით ვარსებობთ, როგორც ვარსებობთ. ეს როგორც ხელმძღვანელობა ანსამბლების მართლაც ეს ბიჭებიც მართლა ენთუზიაზმი არიან შეკრებილი, სტუდენტები ხართ უმრავლესობა, ხო? უმრავლესობა სტუდენტები. და შეიძლება ერთ-ორი მუშაობდეს, მაგრამ არც ესეთი სპეციალურად გამოყოფილი დარბაზი არ არის თქვენს, რომ ჩაატაროს რეპეტიციები. არც არავენ თუ გინდათ საერთო რეპერტუარი შეგმოთ მოგზაურობაში, სადაც თქვენ წახვედით, არავენ ფინანსურად თქვენ არ გეხმარებათ, ხო? ასე. საკუთარი მე უფრო დამასის რატო მოსვამხავს, როგორი ძალიან დიდია სიყვარული. მართლა თქვენი საქმის ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. ჯერჯერობით კულტურისა, სვანური კულტურისა, რომელსაც მართლა ერთადერთი კუთხე რომ არ შეხებია, არაფერი დარჩა ისეთი, როგორც მოიტანეს წინაპრებად ყოფად საოცრად. ეს დამოკიდებული არის თვითონ ბუნებაზეც, ხო, გაგიგიათ, მაგრამ მარტო წუთან არასოდეს ვსვამთ, თუ სვანეთის თების სიმაგრესავით არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ეს ხასიათი და როგორც სვანეთში თები არის, მაგარი ესე ჩვენს ასე მткиცეთ მოვდივართ ამდენ წლის განმავლობაში და ასე თქვენ დედი სვანები სადაც გადავედი საცხოვრებლად, კობადევდარიანი. ყველგან ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ ეს ჩვენი სვანური სიმღერების ავთენტურობა. ამის ერთ-ერთი მაგალითი არის დმანისში მოღვაწე ანსამბლი „შგარიდა“. დიახ. ხელმძღვანელის შვილი აქ ბრძანდება. მინდია გურჩიანი. გურჩიანი. ასე სადაც კი დავესახლეთ ჩვენ ყველგან ვცდილობთ, რომ ისე თუ ასე შევინარჩუნოთ ჩვენი ფოლკლორი, ცეკვები. ეს არის ძალიან საინტერესო. გარდა ამისა, სვანეთი საერთოდ ძალიან მდიდარია ტრადიციებით, ლეგენდებით, თქმულებებით და თითოეულ სიმღერასაც კი ჩვენ გვექნება მერე საუბარი, თავის ისტორია აქვს და მათ შორის თქვენი სახელი, თქვენ ატარებთ ძალიან საინტერესო სახელს, საოცარი სიმღერა კვირია. აი მის წარმოშობის შესახებ, როგორ წარმოშობის სიმღერა. აი მის მაგის წარმოშობის შესახებ, რადგანაც გავაგრძელებ თემატურად ქთავი. მინდია გურჩიანი. დიახ, მინდია გურჩიანი. გურგენ გურჩიანის ვაჟი. დიახ. კვირია, როგორც ასეთი სვანეთში ღვთაება არ გსვენენია და არ არსებობს ღვთაება, აღმოსავლეთ საქართველოში ხდება კვირია და კვირია სვანეთში გამოკვლევების შედეგად დადასტურდა და ასე თუ ისე პირდაპირ კავშირში არის ნაყოფიერებასთან, როგორც გვეუბნებიან მეცნიერები და ნაყოფიერების ღვთაება ეს კვირია იმღერებოდა ხოლმე ყველიერის თამაშობები, ანუ გაზაფხულის მოახლოებასთან ერთად, ანუ ყველიერის თამაშობები ეს არის აღდგომასთან კავშირში, ადრე გაზაფხულზე ტარდება და ამ ყველიერის თამაშობებზე ესე ვთქვათ, რა ხდება, რა დატვირთვა აქვს ამ ყველიერის თამაშობებს. როდესაც ზამთარი მოახლოვდებოდა სვანის წარმოდგენაში, ზამთარი ასოცირდებოდა ღვთაების კვდომასთან. ანუ დაძინებასთან და შემდეგ გაზაფხულის მოახლოება უკვე გაღვიძებასთან. ესეთი წარმოდგენა არსებობდა სვანეთში და სვანებში. ხოლო რადგან სიკვდილი ასოცირებულია უარყოფით მოვლენასთან, გაზაფხული პოზიტიურ მოვლენასთან, კვირია სწორედ ამ კუთხით და ამიტომ ესეთი კვირია სწორედ ამიტომ ქონდა ესეთი დიდი დატვირთვა გაზაფხულის დადგომასთან ერთად, კვირია იყო ერთ-ერთი მთავარი საგალობელი, რომელიც სას ასრულებდნენ სვანები. აგრეთვე კვირია იმღერებოდა ხოლმე ღრმად მოხუცებული, კარგად ნაცხოვრებიან, პატიოსნად ნაცხოვრები ადამიანის გასვენებაზე, პანაშვიძე, როდესაც ეს ადამიანი თავის სიცოცხლის განმავლობაში სრულიად სამართლიანად ცხოვრობდა, პატიოსნად ცხოვრობდა და თავის ცხოვრებას ბედმა ცხელი შეუწყო და არც დანაკლისი ჰქონია ოჯახში, სიმრავლე ყოფილა თავის ოჯახში და სწორედ ესეთი ადამიანს აცილებდნენ კვირიათი. ანუ ამასაც დამსახურება უნდა და ერთგვარი იმღერებდნენ თორემ. ბედი თავის ხონდა.
და ზუსტად ის პერიოდია ახლა რაც თქვენ ნახწერეთ და მე მგონი სჯობს რომ მოვაყოლოთ კიდეც ხო შევასრულოთ კიდე ანსამბლის სახელწოდების ზეთო კვირიას შეგიძლიათ საკაბო და ეს რომელი ვარიანტია და ზეროს ვარ თუ ქვემოს ვარ მეშველიანის რეპერტუარი და ოკეი მეშველიანი კი ბატონო ჩვენ მანამდე მსმენელს ვეთყვით რომ ვართ პირდაპირ ეთერში ცოცხლად მოვისმენთ ახლა ცოცხალი შესრულებით ამ სიმღერას დაგვირეკეთ 24912 ან 24922 ჩვენი გადაცემის სტუმარია დღეს ანსამბლი კვირია. კიდე ერთი ხაზგასმით თქვა რომ ყველაფერი აქ სრულდება ცოცხალი შესრულებით ყოველ ჩანაწერების გარეშე. გისმენთ. კვირია მადლობა. ეხა თქვენ გისმენთ და თავისთავად ამოტესტით ეს ადრე რომ სვანების სახმო იოგები სვანერთან მოწყობი, იმიტომ რომ ყველა ანსამბლი არ მე არ მინახე ანსამბლი, რომელსაც რეპერტუარში არ ქონდეს სვანური სიმღერები, ძალიან კარგად ზღერიან, მაგრამ მაინც სვანების სვანაერად ღებიან უფრო კიდე. გულიან. რაღაცა უფრო ძლიერი და ბუმბერაზე ხმებია ხო? როგორც საუნიშნეს თავიდან. ეს თების ძახილი გისმის ესეთი. აი ეს ხასიათი არის თვითონ სვანური ესეთი რომ კილო ხასიათი და ეს ყველაფერი განაპირობებს საერთო ჯამში რა თქმა უნდა ალბათ. ჯგერების სწორად გაწამული. ანუ სვანურ სიმღერას სიმღერების სხვა ანსამბლები ღერიან ზოგადად სვანურ სიმღერას და ბევრს შეიძლება შეეძლოს სვანურ სიმღერა. მაგრამ სპეციფიკა სვანურ სიმღერის ზუსტად ის არის ერთადერთი რომ აი ზუსტი სიტყვის წარმოთქმა, როგორც აი ბექა აღნიშნა, ზუსტი სიტყვის წარმოთქმა ზუსტად უნდა იყოს აქცენტი, ზუსტად უნდა იყოს აი ეს სად უნდა გააკეთო მახვილი, აი ეს ყველაფერი. როგორც ეს არც თუ ისე ადვილია. ადვილი არ არის. ადვილი არ არის. ეს ენა უკვე. ეს ენა არის და ანუ ისეთ სიტყვებიც არსებობს სვანეთში, რომელსაც ქართულსაც უჭირს. ხო, აი ეს ხორხისმიერი ბგერები განსაკუთრებით ჭარბობს უკვე. ხო, გამოსათქმელია, კი. და ერთი კი უნდა კიდე თოთ რეპერტუართან დაკავშირებით, რომ კიდევ ერთხელ გეტყვი სვანურ სიმღერებს ყველა მღერის, მაგრამ სვანე ები ძირითადად ხოლოს სვანურ სიმღერებს ღერიან ხოლმე. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ჩვენ შემთხვევაში როგორც აღვნიშნეთ თავიდან, ანუ დაიწყო სვანური სიმღერებით, მაგრამ გაგრძელება იმისი იყო, რომ
ალბათ მოსმენილი გაქვთ ჩვენი სიმღერები და სხვა სიმღერებსაც არანაკლებ ღერი ვართ და კარგად ვღერი. ხო, თუმცა თუნდაც იგივე სვანურ სიმღერებსაც რაც შეეხება, არის ტრადიციული, ყოველთვის ცნობილი იგივე რამდენიმე ვარიანტი არსებობს, აი გვარების მიხედვით, ხო? თუმცა თუნდაც ოჯახებსაც თავისი ვარიანტები აქვს. მაგრამ თუ მდიდრდება გარდა ამ ტრადიციული რეპერტუარისა, თქვენი რეპერტუარი ახალი სიმღერებთან, ან თუ პოულობთ, სად პოულობთ, თუ არა და ერთადად სვანური ანსამბლების ჩანაწერებით ხელმძღვანელობ, ძველი ჩანაწერებით. ასევე 1930-იანი მარგიანის ჩანაწერები არსებობს, ის გამოსვლილი გაქვთ მარგიანის. 1930-იანი წლების ჩანაწერებიდან 1907 წლის. აი ჩვენ სულ წუხთ რომ რაიონებში აღსოფში ეს იგი ჩანაწერი ჩანაწერებით და მეცნობი უფრო გვინდა ვცდილობთ რომ სოლო კონცერტისთვის წარვადგინოთ ეს ჩანაწერები. აჰა. და გარდა ამისა მუსიკალური ოჯახები არის კიდე სვანეს შემორჩენილი. თქვენ რომელი მეხართ იმ ოჯახში? აი დევდარიანი კობა არის ერთ-ერთი ოჯახური ანსამბლის წარმომადგენელი. შვიდი ვარ დედნომიშვილები და ყველა მღერი ვარ. მაშინ წინაპრებზეც მეტი გვითხარით, რადგან ეს თმომღერა. ხო, მე უფრო ახლა მამაჩემს არ აქვს მენომაის და მაიც, მაგრამ დედა ჩემი მღერის კარგად და ეკიდან ჩხეტიანი. ეკაუნა სტილისონი. ხო და ჩვენ ვიყავით ოჯახური ანსამბლი, სანამ ჩემი დები გათხოვდებოდნენ და ოჯახს შექმნიდნენ. მე თავისთავად დავიშალეთ. და თავთავიანდი ანსამბლები შექმნეს ხო ოჯახებიც ეს ძები მე ხუთი დამყავს და იქიდან სამი სიძე მღერის არის ეს ზოლესო დიშვილები მღერიან სამაგეროთ ძალიან კარგი აი კობაზე დავამატებერც რომ კობა არის ერთ-ერთი წარჩინებული სტუდენტი სტიპენდიანტი ერთადერთი რომელსაც ყველაზე მაღალი სტიპენდია დაენიშნა გიორგი მთაწმინდელის საეკლესიო გალობის სასწავლებელში შესაძლებელია. მითხრა კიდევ ერთხელ გასახელებს ვანებს. შევახსენოთ ჩვენს. აქვს შემთხვევითის აგებლებ და მადლობა მინდა გადავხადო ამ სასწავლებლის დამფუძნებლებს. ყველას დაწყებული ჩვენი უწმინდესიდან. ახლა ჩამოთვლას არ მოყვები და ბატონ ერქომაიშვილს ჩხარტიშვილებს, ნანა გოთუას, რა თქმა უნდა, ყველას, ვისაც ამ წვლილი მიუძღვის ამ სასწავლებლის ჩამოყალიბებაში და პროფესორ მასწავლებლებს. ყველას დიდი მადლობა ასეთი კეთილი საქმისთვის. და თქვენ მადლობა ამ საქმის ასეთი ერთგულებისთვის ყველას, რა თქმა უნდა. ვინაიდან თქვენ გეცნობით, თქვენ თქვენ რეპერტუარსაც ჩვენ წვეცნობით და სმენასაც ალბათ აინტერესებს, ხომაში ხთავაზოთ კიდე სიმღერა რა გახსნელდეს საუბარი. კიბოტო. ჩერჩე და თავად წარადგინეთ რას რას ვაპირებთ. ლაგუშედას. ლაგუშედა ეს არის რა ლაგუშედა ნიშნავს შეგვეციოს რა ასე. თან გამოგვითაგოთ კიდევაც. კიბოტო. თან გამოგვითაგოთ თან ამბები მოგვეყევით. შეგეცნობთ შემდეგ ვისაუბროთ. კიბოტო. დავა FM 104.4 ხაზის რადიო პირდაპირ ეთერში დღეს ჩვენ მასპინძლობთ ამ სტუდიაში ანსამბლს კვირიას, რომელიც 5 წელია აგერ უკვე მღერის ჩვენთვის და არა მხოლოდ ჩვენთვის და ახლა კიდევ ერთი ცოცხალი შესრულება. ლაგუშედას შესრულებს. ეხა ეს რომელი სვანეთის ვარიანტია, ზემო თუ ქვემო? ეგეც ქვემო. ქვემო ეს. ჩვენ მეშველია რეპერტუარიდან. Лагушеда
ძალიან დიდი მადლობა ანსამბლი კვირია და მე მგონი უკვე ჩვენი მსმენელი შეგვეხმიანა და ზანით ერთად მოусმინოთ. ალო, მოგესალმებით ეთერში ბრძანებით. მოგესალმებით. ალო, გისმენთ? მოგესალმებით თქვენ ბიჭებს კვირიელებს. ალო. დიახ, გისმენთ, გესმის თქვენი ხმა. მოგესალმებით კვირიელებს, მათ ხმძღვანელს, ყველაფერს კარს უსურვებს, ჯანმრთელობას, ბედნიერი აღდგომის გათენებას, ჯანმრთელი და სულ ასე ლაღები ყოფილიყვნენ მათ ცხოვრებაში, როგორც ახლა არიან. მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაგვირეკეთ 249192 ან 249292. შეგვეციოსო გავიგეთ, მაგრამ დანარჩენიც გვიდღარით. Ну, если ეს რაღაც ჩამონათვალია, შეგვეციოს თავარანგელოზიო, შემდეგ ესე თქვა თუ წმინდა გიორგი და ასე შემდეგ ჩამონათვალია და საერთო ჯამში ლოს, ასე თქვა, საგალობელია ეს რა თქმა უნდა. აი ესე ვთქვათ, რაც იმერას მოიტანს, გავარჩევთ, შემდეგ ბექარი ლოტბა ესე ვთქვათ, სწავლობს ეს სადაი თქვენ საგალობელში სწავლობთ ბექარი? ხა, მე და კურსელები ვართ. შემდეგ ხდება ამ ყოლაფრის დამუშავება ესე ვთქვათ, გარჩევა და ესე ვთქვათ, ჩონჩხის ჩამოყალიბება, შემდეგ მის დახვეწაზე ვმუშაობთ რა ესე ვთქვათ. შემდეგ ესე ვთქვათ, ნენელა ვაღწევთ. აი ესე კონსულტაციებს თუ ვინმე გიწევთ, ან ვინმესთან გარდა თქვენი ხელმძღვანელისა, თუ კიდევ ვინმესთან ვინმეს განიღებთ კონსულტაციებს? ვთილობ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა პროფესიონალი ადამიანები. საფულობით ჩავდივართ სვანეთში. ფილფანებთან თუ? არა, ფილფანებთან. ძირითადად მე ახლა ურთიერთობა მაქვს ეცერის წარმომადგენლებთან, ან უხუცესებთან, რომლებიც ღერიან კიდე. დადვანის, პლატონ დადვანის დროიდან მოყოლებული დღემდე აი ანსამბლის ძირითად ღერც შეადგენენ და ისინი საერთოდ რაღაც რჩევებსაც მაძლევთ. ჩაიწერეთ ამ ოხუცებისგან. ჯერჯერობით არ ყოფილი ეგეთი. რა თქმა უნდა, ყველაფერი ფინანსებთან არის და ესე დაკავშირებული და შესაბამისად. ესე თოცხლად გასწავლეთ. ინსტრუმენტები ზოლად ხარ ჩადიხარ სვანეთში თუნდაც აქედან ანსამს არ იქნება ახლა ეს საშუალება რომ ის ჩაიწეროს ახლა პემენტი წერილი არ იქნება. არა და ეს მოხუცები არიან ხო? ისინი შეიძლება კიდევ როდი გადაწერეს. და მსვენელი ყავს ატელეფონო ხაზე დიახ გისმენთ? გამარჯობა, ქალბატონო ვალი. გამარჯობა. მოგესალმებით, ქალბატონო ეგა. მივიხსენებით თქვენ სტუმრებს. იცით რა, აი როცა ვისმენ ფოლკლორს, რა გაოცებული ვარ, იცით, აი ქართლისა და კახეთის ფოლკლორი გამფენილია რაღაცა ეს ბგერები და ესენი რომ ღერიან დღეს ბიჭები, აი ეს მთები გვიდგება თვალწინ, ეს საოცარია, როგორ უხამებდა ქართველი კაცი არამხოლოდ არქიტექტურას გარემო პირობებს, არამედ აი ბგერებსაც ჰანგერს. ეს არის გასაოცარი, არ შეგეშლება, აი ნამდვილად არ შეგეშლება, რომ აი ამას სვანები მღერიან და თანაც რა ძალიან კარგად მღერიან. იმიტომ სტუმრებს დანადება, იმიტომ რომ ისინი აკეთებენ და თანაც ღირსეულად აი ტრადიციებს, რომელსაც ჩვენ მიჩვეულებართ სხვათაშორის სვანური ასამბლებისაგან. კარგად ძანდება. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ დამოკიდებულებაზე საქმისადმი არაერთხელ აღნიშნეთ და კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, როგორია თუნდაც აი სცენისთვის დგომი, ხომ, ანსამბლის, მაგრამ ახლა ამ ბიჭებს უყურებდი და პერიოდულად როგორი ისეთი დამუშტული ხელებით მღერიან, ანუ წარმოუდგენელია, არ გრძნობდეთ, არ განიცდიდი ასე და უბრალოდ იდგე და გაზეპირებულს. ყველაზე საინტერესო მომენტი კიდე სვანეთში აღსანიშნავია ის, რომ სვან ადამიანს, სვანეთში მომღერალ ადამიანს და სვანურ სიმღერის მომღერალ ადამიანს შეუძლია ცეკვაში შეღამებული სიმღერა, ანუ ფერხულს ეძახიან. როდესაც ფერხულიც კეთდება და როდესაც სიმღერაც არის, ეს ორივე ერთად ისე არის შერწყმული და შეხამებული, თითქოს გონია რომ ჩანაწერი არის ზევიდან, ზოგი რა თქმა უნდა, არა ერთი. ну ჩვენ ხელმძღვანელი ესე თქვა ძალიან უბრალოდ ჩვენები დაინახავს ამას და არა რა დაინახავს მე გეტყვით რომ თუ კი ეწვევით საიც რადიო 1 წერტილი ჯიდეიქ და წკაპუნებთ ღილაკს ვიდეო ჩვენება დაინახავს ასე რომ საფერხულო სიმღერა შეგვიძლია შევთავაზოთ თავისუფლად ჩვენს აი თქვენ ძანეთ ახლა მე არავითარ შემთხვევაში ალბათ მსვენიელის სასაც არ გამოიწეოდეს რომ თქვენ სიმღერაში არ ექნოთ ის რომ გულში გატარებულიოთ ეს სიმღერას ხელის იმიტომ ამომშთა და იმიტომ ხა
ასეთი შემართულ. თუმცა ჩვენ ვახსენეთ არამხოლოდ სვანური სიმღერები ხომ რეპერტუარში. ხომ არ ფიქრობთ რომ რამე ამ ნიშნისთან შევთავაზოთ დღეს ჩვენ. თქვენი სურვილია რა თქმა უნდა ჩვენ არ გავა. შემოთავაზების. ეს ვეცდებით მხოლოდ სვანური შემოვიფარგლოთ. მაშინ იქნებ საფერხულო რომელიც თავისი მოძრაობითაც თუ შეიძლება. ადგილის თუ შეიძლება. ადგილი გვაქვს სტუდიაში. არა, კი, თავისუფლად. თუმცა ესეც სარიტუალო განსხვავებულია ხო რას ვაპირებთ ამ შემთხვევაში? ალბათ დიდებათას შევასრულებთ. აჰა. დიდებათ. და ესეც ალბათ დიდებათა რადგან სახელი გვესა დიდებელია. დიდებათას დიდებათა ნიშნავს. ასე რომ ახლა განსაკუთრებულად მოგიწოდებთ ეძიოთ საით რადიო 1.g, იმიტომ რომ თან მღერით და თან მოძრავ. დღეს ამ ეთერში. ხაზის რადიოა პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი ანსამბლი კვირია, რომელიც უკვე 5 წლისაა და ასე გვანებივრებს დღეს ამ გადაცემის ფარგლებს. და უმრავლესობა ისე დავამატო სტუდენტები არიან. კი ბატონო. მოგებზადეთ. უკვე ბიჭები საცეკვაო და წემზადებენ, ასე რომ შეგიძლიათ უყუროთ კიდე არამხოლოდ მოუსმინოთ. ნეტა ყველა უყურებთ სამ ბიჭებს არამარტოს ნაწილით ხო? ახლა ერთი მინდა ვიკითხო აუცილებლად. საქართველოს ნებისმიერი კუთხე, ქართლი იქნება იმერეთი, კახეთი, რაჭა, აჭარა, რა ვიცი, ყველგან ხუმრობენ, როცა ფოლკლორზეა საუბარი. ანუ სახუმარო სიმღერები არის რეპერტუარში. ეხლა ეს მინდა მგონი სვანებს არ აქვს გასია. ხო, ჯერს ფენეს მოუსმინოთ სატელეფონო ხაზის სვენელია დიახ. მოგესალმებით, ჩემო საყვარლებო, კარგებო, ქართველებო. როგორც სალაპარაკო ხმაგად შენერი, ასევე სასიმღერო და თუ ნებას დამთავ და ხელს არ შემისწირთ, რაღაც მინდა წავეკითხო. ბატონო. ოღონდ ადრესატი სხვა არის, მაგრამ თქვენ დღეს შეგიძლიათ სუფრული იმღეროთ? თუ შეგიძლიათ, თუ არა და რა ვიცი, სხვა დროს. მოიფიქრებენ ბიჭები, მანე. შენს დაბადებას ალბათ ვარსკვლავ შევადარებ ცაზე გაჩენილს საქართველოსთვის, სიყვარულისთვის, ღიმილისთვის და ასე შემდეგ. გისურვებ დიდხანს, დიდხანს იყოს ხავერდოვანი ხმამშვენიერი, სიტყვა შემკული, მადლობა ჩემო კარგო, ჩვენგან ღირსი ხარ ამის.
ყველას გისურვებ დაბადების დღე, ყველას აქვს, ყველაფერს აქვს ამ ქვეყანაზე, ეკას დაგვიანებული მილოცვა მისი თავმდაბლობისაგან, იმიტომ რომ იმ დროს მე საშუალება არ მომეცა ამისი. ბოდიშს გიხდი ეგა ჩემო საყვარელო და გილოცავთ ყოველივე საუკეთესოს გისურვებ ამ ქვეყანაზე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. სიმართლე გითხრათ, მე ყოველ დღე დაბადების დღე მაქვს ამ ეთერში, იმიტომ რომ მას დარჩეულებრივ ადამიანებთან მიწევს ყოველ დღეურად შეხვედრა, ასე რომ დიდი მადლობა თქვენ და სახუმარო რეპერტუარზე. მაინც გილოცავთ მაგ. ანუ არ გვაქვსო ხომ ბძანეთ? სამწუხაროდ. საერთოდაც არ არის ხომ? I'm going to go to the house. ანუ ცხოვრებისეულ მომენტებზე, რომელიც უშუალოდ და ფიქსირებული სიმღერებში შეხვდებით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, გარვამთხოვრო, აი ეს სადიდებლები და საგალობლები, რომლებიც ჩვენ უხვად გვაქვს, ძალიან მრავლად გვაქვს. იქ ისეთი განსხვავებული ბგერებია, რომელსაც გადავყავართ ძალიან შორ წარსულში. კი ბატონო. არ მართლაც ესე არის. პლატკერა ხმოვანი ქრონიკაა ყველა სიმღერა და ისტორიული პროცესაც ასახავს და საბძოლოდ გვაქვს. ბუნებრივია, იმიტომ რომ ისტორიულად ისეთი კუთხე ბრძანდებით, რომ სულ მეცი ხოვნეების ფუნქცია გქონდათ და შეუვალი თავის თავს. ეს იმიტომ რომ ჩვენ ვიცავდით წერს ხოლმე და შიგნით კი ვინც იდგა, ეს ამათ ქონოთ ხოლმე ხუმრობის საშუალება. ჩვენ გვეცავა სახუმაროდ. ჩვენ არ ქონდა სახუმაროდ დრო და იმიტომ. მისაღებია ეს პასუხი. ფოტოშოპს ყოველთვის სვანების განსაკუთრებული იმედებს ყოველთვის ჩვენ ქვეყანას და ჩვენს ერს. ნუ ყოველთვის თავის საერთო ჯამში ქართულ საქმეს ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, საქართველოს. რა თქმა უნდა. თქვენ ბრძანეთ რომ ჯერჯერობით ვერ მოხერხდაოთ თბილისური კონცერტი. მაინც ალბათ გაქვთ ხომ რაღაც სურვილი, რაღაც ახლოს. სურვილი გაქვთ და დაახლოების წარმოდგენა გაქვთ. და რეპერტუარს გაქვთ საკმაოდ მომზადებული გაქვთ ყველანაირად. ესე და ესე ფინანსები გვაქვს ყოველთვის ესე და ესე. თქვა და რეპეტიები ინტენსიურად ტარდება კვირაში 3 დღე და და როგორ ახერხებთ ამ სწავლასთან მუშაობასთან? ნუ ძირითადად სამუშაო დღის დასრულების შემდეგ უკვე ყველაფერი 7-ის ნახევრიდან 6 საათიდან და ნუ სადაც რა 9 საათამდე როგორც მოითხოვს ხოლმე. კარგი. აი თუ არის ეხა სიმღერა, რომელზეც ახლა მუშაობთ, აი ახლა ირჩევა, ახლა ვაგდება და ახალია სრულიად. კი ბატონო, არის. ჩვენ ლოტბარი გეტყვით ამ შესახებ. ალბათ ჯობია სოლო კონცერტზე გავამხილოთ. ანუ მაინც როდის გეკონცერტო? ჯობის პროცესში ვართ, უბრალოდ ეხა აი ეს ბოლოსკენ ფიქრობთ უფრო. და სად აპირებთ? ჭირა იქაც არ არის გეკაცო. დიდი ალბათობით, ალბათ კონსერვატორიაში. მე ფიტერბაში როგორ გამომდიახ და მსვენიერი იყო სატელეფონო ხაზე. დიახ, ალო, მოგესალმებით, მამშვიდობის. როგორ ომახიანა ვეხმიანები დიდებულს თუმარ მასპინძელს ზვიადის სვანეთის ზვიადი მთების წარმომადგენლები ვითრო არიან ხმები, როგორ მართლაც თიური მთის კილო და მთის რაღაც ისეთი ისა აქვთ პირდაპირ რომახიანი შემოსულა აქ ყოველთვის და გამახსენდა ბატონ ოტიას დაკრძალვის დღეს გელათში სვანეთის დელეგაცია მოვიდა და ის შეომახიანათ იგალობეს სვანეთის დარბაზში. ჩვენ გაიხარეთ, გილოცავთ 5 წელს იუბილეს და 5 10 15 20 და კარგად შეგოდა თუ მომელოცოს თქვენ ჯანმრთელობა, სიხარული, წინსვლა, წარმატება და სოფლიო დაგეპყრო თქვენი ომახიანები. ძალიან დიდი მადლობა ქავტანელადა. უფრო ამ თემის შემოტანისთვის, იმიტომ რომ სვანური ზარი კიდევ სრულიად სხვა თემა, რომელსაც შეიძლება აიღო და ერთი გადაცემა ძალიან უცხოვარი დროიდან მოყვება და დღემდე ახალგაზრდებში და ალბათ თქვენ მომასწავლებში ეს განსაკუთრებულია, იმით რომ აბსოლუტურად ყველა მარტო კუთხეს კი არა, აი ყველა სოფელს სხვადასხვა ვარიანტი აქვს აბსოლუტურად. აი რომ მას რო ადგეს და ერთი ათი თქვა როგორია სვანური ზარი, ვეკითხეთ იმით. ყველა სოფელს განსხვავებული. რამდენი სოფელი და რამდენი მოსახლეც არსებობს ყველა თავის. ეს ხო ჩერს მოსასმენად, ვისაც ქონია საშუალება და ცოცხლად აი მართლაც იმ პროცესში მოусმენია სვანური ზარი, ეს არის იმდენად შთამ ბეჭდავი ემოცია, რომ დიდხანს ვერ გამოდიხარ და დაკვება თავის. ძალიან ძალიან დაკირთული.
და მას სიტყვებიც კი ეს არ აქვს ამაზე არის უბრალოდ ხოლოდ გერებია წარმოგვიდგენია უბრალოდ რა უნდა თქვა ამ დროს ვერაფერს და მე მგონი სორნური ზარის შემსრულებლებიც ახალგაზრდა ყოველს არა ხო ყველა ეხლა სამხარობას ახალთაობას ნამდვილად ეს პრობლემა დგას და ამაზე საუბარი წინა გადაცემაშიც იყო საუბარი ხო დაგვირეკავ ახლა აი რა თქმა უნდა ჩვენი ანსამბლის გარდა რამდენიმე წარმომადგენელი მაიცი ჩვენი ანსამბლის წერო მაიცი ზარი მაგრამ სხვა ჩვენი თაობის წარმომადგენლება იციან თუ არა ჩვენ არ ვიცით არ გვაქვს ამის შესახებ ინფორმაცია როგორც ჩვენ ხედავთ მოხუცე მაიციი მხოლოდ და უფროსი ასაკის წარმომადგენლება და ეს ძალიან სამწუხარო რეალობა. ამას თქვენც უნდა ალბათ. კი, რა თქმა უნდა, დავწერთ. ჩვენი მთავარი მიზანია პოპულარიზაცია გაუწიოთ. მარტო ჩანაწერის დონეზე არ დარჩეს. ჩვენ უნდა შევძლოთ ის რომ უხუცესი ანსამბლიდან ერთ-ერთი აღარ მოხუცეს. ერთი ვარიანტი ვისწავლეთ ჩვენ რა თქმა უნდა და აი ეს როგორ არის დადგენილია ინტონაციურა თუ ახაც იმპროვიზაციული მომენტი თამაშობს რო. როგორც ჩვენ გავაკეთეთ ახლა ერთ-ერთი მომენტი იყო დადგენილი, ხო? ანუ ეს ასე ვთქვათ, ჩემი სოფლის ვარიანტია. სტრუქტურა აქვს ამას. ასე სტრუქტურით არის თუ გაქვს თავისუფალი მოძრაობის არა, ნუ რა თქმა უნდა ის ჩარჩოი ხარ უნდა გასწი მაინც საერთოდ ბამში სამ და გადა იმას შეიძლება შეეძლო ვინც გასწავლა და ყოფაში მოიშალა უკვე ეს არა არა გასწენებაში მიახერ ძირითადად სვანეთში და აქეთაც ჩამოსახლებული ძირითადად ეკომიგრანტები რა თქმა უნდა ჩამოსული და აბსოლუტურად ყველგან სვანის დაკრძალვაზე სრულდება ეს არის და ფოთაშურის გამხრივ ასე ვთქვათ რა თქმა უნდა წყალებში მიხარია ეს რომ თემდე შემონარჩუნებულია ჩვენს კონტექსტში და შეუყვათ რა დავიწყებას არ ვიცი. მოზარები არ არის ან სხვა სოფლიდან ჩამოდიან ხოლმე. აღორიცხულია რომ ის არის გარშე დაიმარხოს. ის კი რა ამცოდა ხისინ ძალიან სამწუხარე ამბავი მოხდა, ნუ ბევრი ხდება, მაგრამ ერთი ახლობელი ჩემი მეგობრის შვილი იყო გია მარგიანი, გარდა ეს და სხვადასხვა მოზარეები ჩამოსულები და ეს ყოველთვის აი ნუ არ ვიცი. ერთ-ერთი ვენა ვერაცის სამწუხარე ამბავი რადგანაც ამ თემაზე ჩამოვარდა საუბარი აღნიშნავ რომ აი მესტიაშიც ერთ-ერთი სამწუხარო ამბავი იყო ეს რატიანი რომ გარდაიცვალა ეს კაცი და სხვათა შორის თბილისიდან მყავდნენ ვიყავით წასული თანამშრომლები და ერთ-ერთმა თბილისელმა თანამშრომელმა მითხრა რომ ეს რა საოცარი რაღაცა ნახა ანუ საოცარი თავისთავად ჭალებში რომ როგორ აღნიშნავს სვანეთი ადამიანის გარდაცვალებას და როგორ გულით მოხატავს ამას ასე თქვა კაცის ტირილი და მითხრა ეს კაცის ტირილი ხო ეს მართლაც ცალკე გადაცემა ჩვენი უკვე გადაცემა დასასრულს ოხლოდება უკაცრავად და მათ შორის ჩვენ რითეს დავასრულებს სიმღერას ეს ერთადერთი ჩანაწერით ვის არ გევლებთ დღეს ეს არის მიცბილ მოცბილ ამასაც დაახლოებით ეგეთ ისტორია აქვს ხო მეც მეც არის რომლებიც ყველა ტრაგიკული ისტორია ამასაც ერთხა მოცილმას პილანო აქციისა და დაღწერილია მათ ტრაგიკული ცხოვრების შესახებ რომ ეხლა პირდაპირ უთხრა დავთანხმდით ან დიდი დაკვირდება მაგრამ ძირითადად ეს არის რომ ისევ და ისევ რა ამ ტროპის და ამის გამო ხდებოდა ეს ყველაფერი რაღაც გაერიდნენ ერთი პერიოდი ნუ სხვაგან გადასახლდნენ ესე ხო სოფელში არ დაეთქონებოდა ჩვენ წეში გაიხიზნენ და ასე შემდეგ დაახლოებით ეგეთი ისტორია საერთო ჯამში ეს თვა ტრაგიკულია რა. ჩვენ რაღაცა ბოლოს გადავედით უფრო ტრაგიკულ თემაზე, მაგრამ მე მაინც ვიტოვებ იმას, რომ ასვანური სიმღერა მაინც დიდ ოპტიმიზმს ბადებს სმენაში, ასე რომ ჩვენ არის საფუძველი. ლილეს სმენის შემდეგ საგან სტალბას არ უნდა დაგვიქცეს. ხო, და მე აი მინდა აი ამ სიმღერას ჩვენ ცოცხლად შევასრულებდით, მაგრამ სამწუხარო ჭუნილი არ გვაქვს და ამიტომ მე ჩვენ სხვა ვარიანტიც გვაქვს. დიახ, ამიტომ ჩანაწერით ისარგებლეს. ჭუნილი სხვადასხვა სიმღერები. და მოდით აქვე დავიმშვიდობ ფუტხეს არა ჩორნის ჩვენი სტუმრადებინი. თუ შეიძლება მადლობას მოუხდი თქვენს ნევარტვით ფოლკლორი ცენტრს მის ხელმძღვანელობას ბატონ გიორგის დონადეს და ტელსაიმ ჩვენ რუსთავის თეატრში გაკეთებული ასე ვთქვათ პონკატულ გალობამ ჩაატარეს თოცავ იქ დაგვაჯილდო ეს 3000 ლარი ჩვენ პრიზის გადმოგწეს იქ და როგორც ახალგაზრდული თაობა ახალგაზრდული ანსამბლი ეს პრიზი ახლა ჩვენ ეკრანზე შეგვიძლია ჩვენს მაყურებელს მე და დიდი მადლობა გადავხადო მათ კიდევ ერთხელ ამისთვის თქვენ დიდი მადლობა რომ ასეთ ხელოვნებას გქნით და კიდევ ეს ხო დავასახელებ თუ ვინიყვნენ დღეს ჩვენი სტუმრები მათაც დავასახელებ ვინც არ არის დღეს ჩვენთან ბექა რატიანი ბექა გერლიანი ბაჩო გერლიანი ნუ ეს თავისთავად ცხადებ ძმები არის ბექა და ბაჩო ბერდია გუგეშაშვილი შაქრო ჩანქსელიანი გიორგი ქურაზბედიანი მინდია გურჩიანი კობა დევდარიანი
გიგა ჩიგოგიძე, თემო ფირცხელანი, მანუჩარ ჩაჩანიძე. და ხელმძღვანელი ბატონი გურამ კოსტიანი. ბატონ გურამს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ მეც ვისარგებლობ შემთხვევით თქვენ ასეთი კარგი საქმისთვის, ასეთ კარგი გადაცემისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოში ხდება ესეთი ადამიანები როგორც თქვენ. ძალიან დიდი მადლობა გითხრათ ხოლმე. აუცილებლად თქვენ იმღერეთ და ჩვენი სტუდია ყოველთვის ღიაა თქვენთვის. ლალი სეთურიძეს გადავუხადოთ მადლობა, მე ეკა ვარ ტალახაძე და გეტყვით რომ ამ გადაცემას უკვე ჩანაწერის სახით დღესვე ღამით 23 საათსა და 10 წუთზე მოისმენთ. Хазис радио.